გაინტერესებთ რატომ არის უშური ცხენი კავკასიაში ნომერი პირველი? მაშ ასე, დავიწყოთ. თუ შური ცხენი იშვიათი და უძველესი ჯიშია. იგი ცნობილია თავისი გამძლეობით და სიმარტით. მას შეუძლია ოამინდობაში და ყველაზე მკაცრ კლიმატის პირობებშიც კი დაფაროს საკმაოდ დიდი დისტანციები. და მაინც, რა აქცევს მას უნიკალურად? მისი სიარულის მანერა გასაოცარია. უკანა ფეხს ყოველთვის წინა ფეხის ნაკვალევში დგამის. მთის ბილიკებზე სიარულისთვის ეს ძალიან ფასეული თვისებაა. ეს ინსტინქტი შეუცვლელია თოვლში, ვიწრო ბილიკზე, სადაც ის შეიძლება გადაიჩეხოს. ისინი იდეალურად ითვისებენ და ბალახობენ ყველაზე ციცაბო ფერდობზეც კი. იორღა ძალიან ხშირად ხვდება თუშური ცხენის ჯიშში. მეცნიერები ფიქრობენ, რომ ეს თვისება კეთილშეძენილია, რომელიც შემდგომ მემკვიდრეობით არის დამკვიდრებული. ასევე მათ გააჩნიათ მაღალი ადაპტაციის უნარი გარემოსთან, მაღალ მთაში, სადაც ჟანგბადი ცოტაა და სხვა ცხენი ვერ ძლებს. ის თავს იდეალურად გრძნობს. მას აქვს მაღალი ტემპერამენტი, ძლიერი დამოუკიდებელი ბუნება, რაც იდეალურ სტილს ადუღეთ. იგი საშუალო ზომისაა, 140 სანტიმეტრი სიმაღლეზე. სწორედ ამიტომ დილეტანტებს გონიათ, რომ სხვა კავკასიური ჯიშები ჯობია, რაც სიმართლეს არ შეესაბამება. იგი თუშების ყოველდღიურ განუყოფელი ნაწილი იყო და განიხილებოდა როგორც რეგიონის მთავარ კულტურული მემკვიდრეობის სიმბოლოდ. ეს ჯიში ითვლება გადაშენების საფრთხის ქვეშ მყოფ ჯიშად. ამიტომ დავაფასოთ და მოვაჩნიოთ, რადგან ის ნამდვილი საგანძურია. და თქვენ რას ფიქრობთ? რომელია თქვენთვის ყველაზე მაგარი ცხენი? დაწერეთ კომენტარებში.